დავიწყე? კი, უბრალოდ ცოტათი შენი მაგი დაკანკალებს და მოიცა ამას მიფიქსავ. დარანაირად. Dude. კარგი და არ გეცოდება? კარგი, გარანტიაზეა. აა, კარგი, მაშინ. ნებისმიერი ახალი ტექნიკის შეძენისას ჩვენ ვიცით, რომ მას მოყვება გარანტია. ეს გარანტია თვითონ სიტყვა ძალიან კარგად ჟღერს, თითქოს თავი ქუჩში გვაქვს და ვართ დაცული ნებისმიერი უბედურებისგან, მაგრამ რეალობაში ყველაფერი ასე თკბილად არ არის და ამ ვიდეოში ვისაუბრებ იმ ნიუანსებზე, რომელიც შეიძლება შეგვხვდეს ამ გარანტიით უშუალოდ სარგებლობისას. სანამ კონკრეტულად გაგაცნობთ საგარანტიო პირობებს, მინდა გითხრათ, რომ საგარანტიო მომსახურებას ჩვენ არასდროს არ გვიწევს უშუალოდ მაღაზია, რომელშიც შევიძინეთ რაიმე ტექნიკა. მაღაზია მოკრიდა, ჩვენზე ფული გააკეთა, მორჩა, ამის შემდეგ ჩვენ მაღაზიისგან თავისუფლები ვართ. საგარანტიო მომსახურების მისაღებად უნდა მივაკითხოთ უშუალო სერვის ცენტრს, რომელიც ემსახურება იმ მაღაზიას, რომელშიც ჩვენ ეს ტექნიკა შევიძინეთ. სერვის ცენტრები არსებობს ოფიციალური და არაოფიციალური. თუ ტექნიკას შევიძენთ ოფიციალური გარანტიით, გვემსახურება ოფიციალური სერვის ცენტრი, თუ შევიძენთ არაოფიციალური გარანტიით, გვემსახურება არაოფიციალური სერვის ცენტრი. სხვაობა მდგომარეობს იმაში, რომ ოფიციალური სერვის ცენტრი არის ამ კონკრეტული ბრენდის ოფიციალური წარმომადგენელი და თუ შენ მიგაქვს Samsung-ის ტელეფონის სერვისი, Samsung-ის სერვისი, გემსახურება უშუალოდ Samsung-ი. რაც შეეხება არაოფიციალურ სერვის ცენტრს, ეს არის ბაზარზე არსებული კანონიერად მომუშავე ნებისმიერი ცენტრი, რომელიც აკეთებს სხვადასხვა ტექნიკას. რაც შეეხება პრაქტიკულ სხვაობას, ანუ როდესაც ჩვენ მიგვაქვს შესარგებლად Samsung-ის ოფიციალურ სერვის ცენტრში და ისინი ნახულობენ, რომ შესაძლებელია კამერა, იმიტომ რომ გაფუჭდა. ისინი ამ ინფორმაციას აგზავნიან, რა თქმა უნდა, Samsung-ის სათავო სერვისში, საიდანაც ისინი უგზავნიან ამ კონკრეტულ დეტალს, კამერას. ისინი კი ამ კამერას გვიცვლიან, მაგრამ რა ხდება არაოფიციალურ სერვის ცენტრში? არაოფიციალურ სერვის ცენტრში ეს ყველაფერი ხდება უკვე უშუალოდ მაღაზიის ხარჯზე და ამ შემთხვევაში ბუნებრივია მათ ინტერესებში არის, რომ რაღაც მიზეზები მოიგონონ, მოჩხრიკონ და უარი გვითხრან რაღაც მიზეზით საგარანტიო მომსახურების უფასოდ მიღებაზე და შემოგთავაზებენ თანხის გადახდას. თითქოს ამ ყველაფრიდან გამომდინარე გამოდის ისე, რომ თუ იყიდი ტექნიკას ოფიციალური გარანტიით, ყველაფერი ძალიან კარგად არის, მაგრამ ეს ესე არ არის და ამ თემაზე უფრო დეტალურად მოგვიანებით ვისაუბროთ. თუ ფიქრობ, რომ გარანტიით შეძენილ ნივთის გაფუჭების შემთხვევაში მას ახლა შეგიცვლიან, ამის შესახებ დაივიწყე, ესეთი რაღაც ხდება მხოლოდ სამ შემთხვევაში. უშუალოდ ყიდვის მომენტში, როცა მოწმდება ეს ტელეფონი, აღმოჩნდა, რომ ეს ტელეფონი არის უვარგისი, ანუ ეს არის პირველი შემთხვევა და ბუნებრივია, მამაში არაფერი განსაკუთრებული არ არის, ესეც უნდა იყოს, ეს არის სავსებით ლოგიკური. მეორე შემთხვევა. იყიდე რაღაც მოწყობილობა, წაიღე სახლში და ერთი კვირის განმავლობაში აღმოაჩინე, რომ არის წუნდებული, რაღაც არ არის ისე, როგორც უნდა იყოს. მაგრამ ამ შემთხვევაში ეს მოწყობილობა უნდა მიიტანო ყუთით და უნდა მიიტანო აბსოლუტურად ისეთი კომპლექტაციით და ისეთივე მდგომარეობაში, როგორციც იყო უშუალოდ მაშინ, როცა შეიძინე ეს ნივთი. პრინციპში ესეც სამართლიანია, ამასაც დიდად ვერ მოვეთავებით და მოდით გადავიდეთ შემდეგ მიზეზზე. გაგიფოჭდა გარანტიით შეძენილი ნივთი, მიიტანე სერვის ცენტრში, დატოვე, ესენი ებოდიალნენ და ვერ გაგიკეთეს იმ ვადებში, რაც მითითებულია საგარანტიო პირობებში. ეს ვადა 30-დან 55 დღემდე მერყეობს. ესეთ შემთხვევაშიც იცვლება ტელეფონი ახალში, თუმცა რა ხდება ესეთ შემთხვევაში და როგორი ნიუანსია. ძირითადად მაღაზიები, რომლებიც ამ ტექნიკას ყიდიან არაოფიციალური გარანტიით, ამ ვადებს წევავენ ხელოვნურად, იმისთვის რომ აი მაგალითად ზაფხულში გაგიფუჭდა ადამიანს კონდიციონერი ან მაცივარი. როგორია, რომ ერთი თვე ზაფხულში გადლო კონდიციონერის ან მაცივრის გარეშე და როცა ამდენ ხანს გიწევავენ ადამიანს, აგასხავს ბოლო-ბოლო, წამოიღებ ამ შენ ნივთს, მიიტან კერძო ხელოსანთან და შეგიკეთებენ. ან შეიძლება პირდაპირ გითხრან, რომ ველოდებით რაღაც ნაწილს და ნაწილის ჩამოსვლა სჭირდება ამდენი და ამდენი დრო და ნუ შედეგი ახაც იგივეა, რომ გაიძულონ და წაიღონ ნივთი სხვაგან და ესეთ შემთხვევაში, ანუ თუ ნივთი გარანტიაზეა, მაგრამ თქვენ მას კერძო ხელოსანში შეაკეთებინებთ, გარანტიას გიუქმებენ. მოდით ახლა ვნახოთ რა მიზეზები არსებობს სხვა იმისთვის, რომ საგარანტიო პირობები გაგვიუქმონ და აღარ მოგვემსახურონ უფასო. საგარანტიო ტალონი არ არის წარმოდგენილი ან დაკარგულია. ეს არის უბრალოდ მიზეზი იმისთვის, რომ უარი გითხრან გარანტიით ნივთის შეკეთებაზე, იმიტომ რომ ნებისმიერი მოწყობილობის სერიული ნომერი, რომლის დახმარებითაც მათ შეუძლიათ კონკრეტული მოწყობილობის იდენტიფიცირება და შეამოწმონ, თუ როდის გაიყიდა და როდის გასდეს ამ მოწყობილობას საგარანტიო მომსახურების ვადა, აქვთ მათ ამის შესახებ ინფორმაცია თავიანთ მონაცემთა ბაზაში. და ეს არის უბრალოდ ერთ-ერთი მიზეზი. ნივთის ყუთი დაკარგული ან დაზიანებულია.
ვესეც წარმოუდგენელი რაღაცა, ანუ რა საჭიროა, მქონდეს ნივთის 5, როდესაც საგარანტიო ტალონიც კი არ არის საჭირო, მით უმეტეს რომ მამყოლს თვითონ არაფერში არ გამოიყენებენ, ტელეფონი აქვს მხოლოდ შესაკეთებელი, მაგრამ რატომღაც ესეთ მიზეზებსაც იგონებენ იმისთვის, რომ ეს საგარანტიო მომსახურება არ შემოგთავაზონ, მაგრამ ესეთ მიზეზებს ძირითადად იგონებენ მაღაზიები, რომლებიც არაოფიციალურ გარანტიით გვემსახურებიან. დააზიანა კომპიუტერულმა ვირუსმა ან შეუსაბამო ფაილმა. ძალიან მაღიზიანებს ესეთი მიზეზი, იმიტომ რომ რა გამოდის, ანუ შენ მომყიდე მოწყობილობა, რომელზეც აყენია პროგრამული უზრუნველყოფა, პროგრამული უზრუნველყოფა ცუდი, იმიტომ რომ მოახერხა რაღაც ვირუსმა ამის დაზიანება, მე პრობლემა შემექნა, დავკარგე რაღაც ფაილები ან მომპარე საბანკო ანგარიშები და შენ, როდესაც მოგმართე მე გარანტიის მისაღებად, იმის ნაცვლად რომ ბოდიშები მიხადო შექმნილი პრობლემების გამო, რომელიც არის მხოლოდ შენი ბრალი, მადანაშაულებ მე და მეუბნები, რომ საგარანტიო მომსახურებას არ გიწევ, თუმცა ესეთი რაღაც არსებობს და წერია ნამდვილად საგარანტიო პირობებში, ამიტომ ამასაც ყურადღება მიაქცია. მოდით ახლა ვისაუბროთ გარანტიის გაუქმების შედარებით ადეკვატურ მიზეზებზე. პირველი ყველა ასეთი არის ის, რომ მოწყობილობას აღენიშნება ვიზუალური ან მექანიკური დეფექტი, დაზიანება, რაც ნიშნავს პრაქტიკაში შემდეგ რამეს. თუ მაგალითად შენ გაქვს ტელეფონი, რომელიც დაგივარდა, გაგებზარა ეკრანი, მაგრამ ამის შემდეგ ტელეფონს იყენებდი ნახევარი წელი და ამ ნახევარი წლის შემდეგ მას შეექმნა რაღაც აბსოლუტურად სხვა პრობლემა, მიიტანე სერვის ცენტრში და ეუბნები ამის შესახებ, მათ არაფერი არ აინტერესებს, იმიტომ რომ ეკრანი არის გაბზარული, გაბზარულია შენი მიზეზით მხოლოდ და მხოლოდ და ისინი არ თვლიან თავს ვალდებულებად, რომ გაგიკეთონ, იმიტომ რომ შენ ხარ დამნაშავე, იმიტომ რომ შენ დააგდე და შენ გაბზარე ეკრანი. ეს შედარებით ადეკვატური მიზეზია, მაგრამ შეიძლება შეგემთხვათ ესეთი სიტუაციაც. გაქვთ ახალი ტელეფონი, რომელიც დაგივარდათ ერთხელ, კუთხეში ოდნავ გაიჭხაპნა, აძურა ეს მატერიალი კორპუსის, იქნება ეს საღებავი თუ ოდნავ პლასმასი ამოჩიჩქნილი, მაგრამ არაფერი ისეთი, ესეთი დაზიანება ყველა ტელეფონს აქვს ფაქტიურად, თუ ერთხელ მაინც დაგვარდნიათ, მიდიხართ სერვისში, ითხოვთ რაღაცის შეკეთებას, რომელიც არ არის ამასთან არანაირ კავშირში, მაგრამ მათ შეიძლება გითხრათ, რომ ტელეფონი არის დანავარდნი. აი შეხედეთ, კუთხეში რაღაცა ეტყობა. და ეს დაზიანება, რომელიც ტელეფონს აქვს ამ მომენტში, არის გამოწვეული იმით, რომ თქვენ დააგდეთ ხარ, თქვენ დამნაშავე, ამიტომ ჩვენ ამნიც არ შეგიკეთებ. თუ გაინტერესებთ ჩემი რჩევა იმასთან დაკავშირებით, თუ სად და როგორი გარანტიით ჯობია შეიძინო ტექნიკა, მე გირჩევ ყველა ვარიანტში ყიდო იქ, სადაც არის უფრო იაფი. მაგალითისთვის სმარტფონზე გატეხილ ეკრანს არავინ არ შეგიკეთებს და გარანტიას ამის გამო გაგიუქმებენ. რა შეეხება პლატას, ყიდვიდან პირველ კვირაში უნდა დატვირთოთ მაქსიმალურად და თუ მას რაიმე პრობლემა აქვს, ეს ამ ერთ კვირაში აუცილებლად გამოჩნდება და თუ აღმოჩნდა ისე, რომ პლატას პრობლემა არ აქვს, ის ნამდვილად არ გაფუჭდება. პლატა არის ისეთი ნაწილი, რომელიც ფაქტიურად მოდმივად მუშაობს და თუ არ დააგდეთ ან წყლით არ დაასროლეთ, ნამდვილად არანაირი პრობლემა არ შეექნება. ხოლო რაც შეეხება დანარჩენ ნაწილებს, როგორიც არის პორტები, კამერები და ასე შემდეგ, მათი ღირებულება და მათი შეკეთება იმდენად იაფია, რომ მე პირადად ყველა ვარიანტში მირჩევნია ეს წავიღო კერძო ხელოსანთან, რაღაც თანხა მას გადავუხადო და იმ დღეს თუ არა, შემდეგ დღეს მაინც უკვე ჩემი ნივთი მე მქონდეს და არ მიწევდეს სერვისისთვის ლოდინი 1 კვირა, 2, 3 და ზოგჯერ თვენახევარიც კი. როგორ მოვიქცე თუ მაქვს ნივთი გარანტიაზე? მე კუთვნის ჩემი აზრით საგარანტიო პირობების მიღება, მაგრამ რაღაც მიზეზებს იგონებენ და მეუბნებიან, რომ უფასოდ არ შემიკეთებენ. ესეთ შემთხვევაში უნდა იჩხუბოთ, უნდა იხმაუროთ, მაქსიმალურად ყურადღება უნდა მიიქციოთ და ეს სამამდენად სამწუხაროდ არ უნდა იყოს საქართველოში მუშაობს. მე არაერთ სერვის ცენტრში მიმუშავია და ჩემი თვალით მინახავს, როგორ შეუცვალეს ადამიანს Galaxy Note 3, Galaxy Note 4, როდესაც ამ Galaxy Note 3-ზე მას საერთოდ გარანტია ჰქონდა გასული. მინახავს, როდესაც ადამიანს შეუცვალეს დამტენი და USB, როდესაც ესეთი რაღაც ბუნებაში არ ხდება და დამტენ მოწყობილობებზე ზოგადად არ ვრცელდება არანაირი გარანტია. უბრალოდ ეს ადამიანები არნებნებოდნენ, ხმაურობდნენ, უფუჭებდნენ ამ კონკრეტულ მაღაზიას და სერვისენს იმიჯს და ასეთ შემთხვევაში და ესეთ ადამიანებთან მათ უბრალოდ არ უღირთ ეს ყველაფერი და ურჩევნიათ რაღაც პატარა თანხა იზარალონ, სამაგიეროდ ეს ყველაფერი არ გაახმაურონ და არ გააგებინონ ფართო მასებს. თუ მოგეწონა ვიდეო, აუცილებლად გამოიწერე არხი, გამოწერეს ღილაკის გვერდზე და აჭირე ზანზალაკსაც, რომ პირველმა მიიღო შეტყობინებები ახალი ვიდეოების შესახებ. ჩვენ ერთმანეთს ახალი თემებით მომავალ ვიდეოებში შევხვდები, ჩვენ კი გისურვებ, რომ არაზუსტ არ გაგფუჭებოდეს შენი ელექტრონული მოწყობილობები. ისა, ტექნომანი, რას აკეთებ? გარანტიაზეა. ის ხო, გარანტიაზეა. კაი.
ირანი.